ვიციოთ. ევროკავშირის მიმდინარე პროექტის ჰაერის ხარისხის მართვა ევროპული მეზობლობისა და პარტნიორობის ინსტრუმენტის აღმოსავლეთ რეგიონის ქვეყნებში ფარგლებში კონფერენცია ჩატარდა. ღონისძიება საქართველოს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის მოადგილემ გახსნა. შეხვედრაზე ჰაერის ხარისხის მართვის გაუმჯობესებისკენ თანამედროვე ევროპული მიდგომების და პრაქტიკის დანერგვის საკითხები განეხილეს. შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანია რამდენიმე მიმართულებით. პირველი, ზოგადად ასოცირების კონტექსში ჩვენ გვაქვს ვალდებულება, რომ ჰარმონიზება მოახდინოთ საერთაშორისო რეგულაციებთან და ის გამოცდილება, რომელსაც დღეს ვიზიარებთ, არის ძალიან მნიშვნელოვანი. მეორე და არანაკლებ მნიშვნელოვანი ამ კონტექსში არის მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობა, რადგან ჩვენ არსებითად განვტვირთავთ მათ იმ რეგულაციებისგან, რომელიც დღეს საკმაოდ ძიმეტვირთად აწევთ.